ერთიანი ეროვნული გამოცდა ფიზიკაში 2019 წელი ამოცანა ნომერი 53. ორი სარკიდან ერთ-ერთი ჰორიზონტალური სიბრტყეშია, მეორე კი 30 გრადუსით დახრილია ჰორიზონტისადმიო. ჰორიზონტალური სარკის გაგრძელებაზე სარკეების გადაკვეთის წრფიდან d მანძილზე დევს მცირე ზომის სხეული, როგორც ნახატზე გვაქვს მოცემული. სხეულიდან გამოსული სხივები ქვედა სარკის პირდაპირ არ ხვდებაო და უნდა განსაზღვროთ მანძილის სარკეებში სხეულის პირველ გამოსახულებებს შორის. კარგით ბატონო, მოდი ვნახოთ რა გვაქვს ახლა აქ მოცემული. ახლა პირობითად ავიღოთ ეს იყოს პირველი სარკე, ეს იყოს მეორე სარკე. ასე. და ახლა მოდი ავაგოთ პირველ სარკეში, აი ამ საგნის გამოსახულება. ანუ რა გვიქნება აქედან, რადგან სარკე ბრტყელია, აი ეს მანძილი, პირობითად თუ არის ეს მანძილი x-ი, აი ეს დაშორებაც იგივე მანძილით უნდა გადავიდეთ, აი აქ, ესეც იქნება x-ი და აი პირველი გამოსახულება ამ საგნის გვაქვს აი აქ. ეს არის პირველი გამოსახულება. ეხლა, რადგანაც გვეუბნებიან, რომ სხეულიდან გამოსული სხივები ქვედა სარკეს პირდაპირ არ ხვდებაო, შესაბამისად, ჩვენ გამოსახულებას მეორე სარკეში მოგცემს პირველი გამოსახულება. ესე იგი, გამოსახულების გამოსახულება უნდა ავაგოთ, ასე რომ ვთქვათ, პირველის გამოსახულება მეორე სარკეში იქნება, აი აქედან აქამდე მანძილი. მოდი ეს აღვნიშნოთ y-ით, პირობითად და აი ქვემოთ უნდა გადავიდეთ იგივე მანძილით. აი დაახლოებით, აი აქ იქნება პირველი გამოსახულების გამოსახულება. აი ეს არის, ესე იგი, ეს არის მეორეში გამოსახულება და ესეც იქნება y და აი პირველიდან მეორემდე, აი აქედან აქამდე მანძილს გვეკითხებიან. ესე იგი, ჩვენი მიზანია განსაზღვროთ რის ტოლია 2y. კარგით, ახლა გამომდინარე იქიდან, რომ ეს კუთხე არის 30 გრადუსი. 30 გრადუსიანი კუთხის, აი თუ განვიხილავთ, ეს იყოს a, ეს იყოს b წერტილი, ეს იყოს c წერტილი. ABC სამკუთხედში აი 30 გრადუსიანი კუთხის მოპირდაპირე კათეტი არის x-ი და c არის ჰიპოტენუს, ანუ აი ეს x-ი ტოლი ყოფილა d ნახევრის. შესაბამისად, ესეც იქნება d ნახევარი, ხო? d ნახევარი და 2x-ი ტოლი გამოგვდის d-ი. ანუ აი ეს იყოს რაღაც n წერტილი, პირობითად, ეს გამოგვიყოს, აი ეს იყოს n წერტილი. ესე იგი mc ტოლი გამოგვივიდა d-ი, იგივე 2x-ი არის. და ეხლა მოდი y-ი გავიგოთ. აბა ეხლა აი ამ სამკუთხედში, ABC სამკუთხედში, რადგანაც ეს არის 30 გრადუსიანი კუთხე, ეს არის მართი კუთხე, შესაბამისად ეს გამოგვდის 60 გრადუსიანი კუთხე, ხო? და მეორე მხრივ MNC სამკუთხედში აი ეს 30 გრადუსია, ხო? და მოდით ეხლა ასე მოვიქცეთ. ჩვენ ასე მოვიქცეთ. ჩვენ თუ ადგებით ეხლა და გამოვთვალოთ, მოდით y-ი უნდა ვიპოვოთ, ხო? y-ის გამოსავთვლელად აი განვიხილოთ კოსინუს 30 გრადუსი, ხო? აი ამ კუთხის კოსინუსი ის ტოლი იქნება, ამ კუთხის კოსინუს 30 გრადუსი ტოლი იქნება მიმდებარე კათეტი y შეფარდებული ჰიპოტენუზასთან. ჰიპოტენუზა კიდე არის d-ს ტოლი, mc არის d-სთან, ხო? კოსინუსი 30-ზე არის ფესვის 3 მეორედი უდრის y-ი შეფარდებული d-სთან, საიდანაც y-ისთვის მივიღებთ, რომ ეს ტოლი არის ფესვის 3 d ნახევრის და ჩვენ ვეძებთ 2y-ს. ანუ m პირველი გამოსახულებიდან მეორე გამოსახულებამდე მანძილს. შესაბამისად 2y ტოლი იქნება, ეს კიდე რო 2-ზე გავამრავლოთ, ფესვის 3 d. ასე ბატონო ჩემო, ესე იგი პასუხი მივიღეთ და ეს არის d, ფესვის 3 d.